სამტრედი რაიონის სოფელ ტოლებში ჩანდრეული ხიდის აღდგენის დაწყებას მშენებლებსა და მოსახლეობას შორის დაპირისპირება მოჰყვა. ხიდი ბუღნარას უბანს ტოლების სოფლის ცენტრთან დააკავშირებს, თუმცა მოსახლეობას მიაჩნია, რომ მშენებლობა უხარისხოდ მიმდინარეობს და აღდგენილი ხიდი მალე გამოვა მწყობრიდან. ამბავს არ ეზიარებენ მშენებელი კომპანიის შპს ვივის მშენებლები. ხიდის აღდგენა სოფლის დახმარების პროგრამით გამოყოფილი 8000 ლარით ფინანსდება და 7 ივლისისთვის უნდა დასრულდეს. ბუღნარას უბანს ასევე აქვს სასმელი წყლის პრობლემა. ახლა იმდენი თანხა არა ალბათ გამოყოფილი და არც ერთი ცალი ალმატურას არ უკეთებენ. არც ბურჯი უკვე ჩასმული 1 მეტროს ბურჯი და ერთი ცალი ალმატურა რა გაკეთებულში. და ფიქრობთ რომ არასაიმედო იყო? არასაიმედოა, მასე იყო ძველი გაკეთებული და იმიტომ წყალმაწარიო. 10 წელი უნდა ვაგო ამ ხიდთან მიმართებაში პასუხი მე. ხვალ რო გაფუჭდეს, უნდა ამოვიდე და ჩემი სახლებით უნდა გავაკეთო. სახელმწიფო გამოუყო რაღაცა და გადაკეთება, ხო? სულ არ იყო და მაშინ არ იყო პრეტენზია და ახლა კეთება და ახლა რა პრეტენზია აქვს ვერ გევიგებ. წყალი მაინც არ გვაქვს ჩვენ, არ მეგვეწოდება ჩვენ სოფელი და სულ ამ წყალზია სალაპარაკო და წყალი სოფელი ერთმანეთს ფაქტიურად წყალს დავატრებთ ხან ტოლებიდან, ხან საწყდას ჩვენი ძალებით მოგვაქვს რა.